macerato. Thank you.
Oh,
პირვანდელი ღონისძიება ეძღვნებოდა ფესტივალ გაზაფხულის რითმებს, რომელსაც ტრადიციულად საქართველოს ქორეოგრაფის მოღვაწეთა კავშირი ატარებს. მას ტრადიციულად უერთდება ქართული ქორეოგრაფის ეროვნული ცენტრი. აღნიშნული ღონისძიების საწყისი და საწყისი იყო რამოდენიმე დღის უკან, რომელიც შესანიშნავად ჩატარდა დააგვირგვინა საქართველოს ქორეოგრაფის მოღვაწეთა კავშირმა გრიბოედოვის თეატრში. და დღევანდელი დღეს იმის ნიშანია, რომ აღნიშნული ღონისძიება შესანიშნავ გარემოებაში იმართება და დასრულდა კიდევაც. კიდევ ერთხელ მინდა დიდი მადლობა გადაუხადო საქართველოს ქორეოგრაფის მოღვაწეთა კავშირს უპირველეს ყოვლისა აღნიშნული შესანიშნავი ღონისძიების ჩატარებისათვის, ტრადიციულად ფესტივალების ჩაყრისთვის, ყველა ფერი ამისთვის, რასაც ისინი აკეთებენ. ვფიქრობ, მომავალთაობას ჭირდება, აუცილებელია, და მადლობა მათ ამისთვის. დღეს ქართული ქორეოგრაფიის ეროვნული ცენტრის ორგანიზებით ტარდება ქორეოგრაფიული ფესტივალი გაზაფხულის რიტმები, რომელიც ძირითადად გახლავთ საქველმოქმედო. ქველმოქმედება ტარდება სრულიად პატარა 6 წლის ბიჭუნასთვის, ლუკა სახელაშვილისთვის, რომელიც ლეიკემიის მძიმე დიაგნოზით გახლავთ ავად. ოჯახი გახლავთ სოციალურად დაუცველი, არის მრავალშვილიანი. გამომდინარე აქედან, ოჯახს არ აქვს იმის საშუალება, რომ ბავშვს გაუწიოს შესაბამისი ფინანსური დახმარება და საზღვარგარეთ მკურნალობა გააგრძელოს. გადავწყვიტოთ, რომ ჩვენ ბავშვისთვის გამოგვეჩინა დახმარება. ეს ღონისძიება მთლიანად მიუძღვენით მას და შემოსული თანხა მოხმარდება პატარა ლუკა სახელაშვილის მკურნალობას. ასე რომ შევეცდებით მაქსიმალურად კიდევ სხვადასხვა ღონისძიებების ჩატარებით დავეხმაროთ და გადავარჩინოთ ამ პატარა ბავშვის კიდევ ერთი სიცოცხლე. ადამიანები, ბატონი ახლე განეთიშია.